პარლამენტი არის ექსკლუზიური ორგანო, რომელიც აკონტროლებს მთავრობას, ხომ? შესაბამისად ეს კონტროლის ბერტეტები, როგორც არის მაგალითად საგამოძიებო კომისია, ინტერპელაცია და სხვა რეგლამენტი თუ კონსულტის განსაზღვრული მექანიზმები, ვეღარ იქნება გამოყენებული. ეს არის უფრო ოპოზიციის მექანიზმი, რომ გამოიტანოს საპარლამენტო ტრიბუნაზე ის ხარვეზები, რაც მთავრობას გააჩნია. შესაბამისად, ისედაც ჩვენი ორგანიზაცია აკვირდება პარლამენტს და ეს მაკონტროლებელი ფუნქცია ძალიან დიდად არის პრობლემის წყარო თვითონ პარლამენტის ეფექტიანობის და ოპოზიციის არარსეობის პირობებში ეს ყველაფერი საერთოდ აზრს მოკლებული იქნება. ბოიკოტის არსებობა თავისთავად ვერ იქნება ბოიკოტისთვის პასუხად გამპირობებული მთავრობის ნაბიჯები, როგორც დღესაც ხედავთ, რომ ბოიკოტი არის უარყოფილი. ბოიკოტის აღმოსაფხვრელად, რომელიც არის პოლიტიკური კრიზისის მაჩვენებელი, ჩვენ უნდა გქონდეს შესაბამისი გეგმები და ნაბიჯები. ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, შეთანხმების მიღწევა ოპოზიციასა და მართველ უმრავლესობას შორის, რადგან თუ პოლიტიკური კრიზისი გაგრძელდა და პარლამენტში 100 დეპუტატზე ნაკლები დარჩა, ეს თავის სამართლებრივ და თავის პოლიტიკურ შედეგებსაც გამოიწვევს. პარლამენტი შეძლებს 150-ვე დეპუტატის უფლებამოსილების ცნობას, მაგრამ კონსტიტუცია უფლებამოსილებას ლეგიტიმურობის თვალსაზრისით უკავშირებს 2/3. თუ 2/3 ჩამოსდა დეპუტატების რაოდენობა, პარლამენტი დაკარგავს ბევრ ბერკეტს. პირველი ესო იქნება რადგან ომბუდსმენს ვეღარ აირჩევს, საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს ვეღარ დანიშნავს, პრეზიდენტს იმპიჩმენტს ვერ გამოუცხადებს და მეტიც საერთოდ პარლამენტი ვეღარ იქნება სრულყოფილი ჩვენ შემთხვევაში, რაც სამართლებრივად ძალიან ბევრ პრობლემას შეუქმნის იმ უმრავლესობას, რომელიც მეათე მოწვევის პარლამენტში იქნება წარმოდგენილი.